ვეღარ სუნთქავდი, თან დაუხტოდი რა, იმიტომ რომ რა ვხდებოდი და ვიღაცა კაცი მიყვიროდა იქ. რას აკეთებთ ბავშვებო, თუ არ იცით ეკატაობა, რას აკატა? ბატონო, მომისმინეთ. აი მომისმინეთ რა. რას ქვია თუ არ ვიცი? ანუ მოდით აბა ერთი თქვენ და თქვენ გადახდით აბა. თუ ძალიან მაგარი ხართ, აი იქიდან რომ მიყვირით რომ რას აკატაობ? მე მინდა და ვკატაობ რა. ჩემი ცხოვრება არის ძმაო რა. მე მინდა მოკვდები და მინდა არა. მაგასა მე გადავწყვეტ რა. აი არა, მე ვერ გადავწყვეტ. ერთი მფარავდეს. არა. აბა მოდით ერთი. დამიჯექით აბა. გნახავთ მე თქვენ. გავიზარდე, აღარა ვარ პატარა, დაგიბრუნებთ პასუხს. ბატონო, ოღონდ აღარ მახსოვხართ როგორ გამოიყურებით რა, მაგრამ გიპოვით. უყურე ერთი ამას, მასწავლის აქ ჭკუას. მე ძმაო პროფესიონალი ვიყავი თავის დროს რა. იქ კიდე.